არ მოიდგინეთ ქალაქ გარეთ. საბურავმა დაიშვა. სხვა გზა არ არის, უნდა შეიცვალოს. შეძლებთ თქვენ დამოუკიდებლად ამას. თუ საბურავი მოძრაობისას გაგიზკნათ, ეცალეთ ავტომობილი მეტრანკლებად სწორ ზედაპირზე გააჩეროთ. პირველ რიგში ჩართეთ ავარიული მაშინა. ავტომატური გადაცემათა კოლოფის შემთხვევაში დააყენეთ პარკინგის პოზიციაში. ხოლო თუ თქვენი ავტომობილი მექანიკური გადაცემათა კოლოფით აა, მაგ შემთხვევაში აუცილებლად დააყენეთ ან პირველ სიჩქარეში, ან უყუშლის პოზიციაში. არ დაგავიწყდეთ სადგომი მუხრუჭის ამოწევა. ახლა გადავიდეთ და დავდგათ გამოფხილებელი სამკუთხედი. ახლა დავიწყოთ საბურავის შეცვლა. ამოიღოთ საჭირო ატრიბუტები. ავიღოთ დომკრატი და მოვათავსოთ ავტომობილის ქვეშ. დომკრატი. ზუსტად ამ ნაწილით უნდა მოვარგოთ ავტომობილს. დომკრატი მოვარგეთ. ახლა სპეციალური ქანჩის გასაღების მეშვეობით მოუშვოთ ქანჩები. მნიშვნელოვანია ის, რომ ქანჩები ბოლომდე არ მოუშვოთ, სანამ ავტომობილს სრულად არ ავწყოთ. როგორც ხედავთ, საბურავი უკვე ჰაერშია. ახლა შეგვიძლია ამოვიღოთ სათადარიგო საბურავი და ქანჩები ბოლომდე მოუშვოთ. სათადარიგო საბურავი მოვათავსოთ ავტომობილის ქვეშ. თავის დაზღვევის მიზნით. ახლა სრულად დაუშვათ ქანჩები. მოხსნათ დაშვებული საბურავი. ახლა ავიღოთ დაშვებული საბურავი და ასევე თავის დაზღვევის მიზნით შევაცუროთ ისევ ავტომობილის ქვეშ. ახლა კანჩის გასაღებით კანჩები სუსტად დაუჭიროთ. ახლა გამოვიღოთ დაშვებული საბურავი. შეგვიძლია დავიწყოთ ავტომობილის ძირს დაშვება. ახლა რადგან ავტომობილი დაუშვით, შეგვიძლია დომკრატი უკვე გამოვიღოთ. ავიღოთ ქანჩის გასაღები და ვარსკვლავური მიმართულებით გადაუჭიროთ ქანჩებს. რას ნიშნავს ვარსკვლავურად გადაჭერა? ჯერ დაუჭიროთ ერთ-ერთი ქანჩი, მაგალითად ეს. ახლა ავირჩიოთ ამ ქანჩის ერთ-ერთი მოპირდაპირე ქანჩი, ან ეს მაგალითისთვის ავიღოთ ეს. შემდეგ ასევე ამის ერთ-ერთი მოპირდაპირე, რადგან ეს დაჭერილია, ახლა ავიღოთ ეს ქანჩი. ახლა რადგან გადაუჭირეთ ქანჩებს, შეგვიძლია ეს ნივთები შევინახოთ. აქამდე თუ რთულად გეჩვენებოდა, დარწმუნებული ვარ, ახლა დამოუკიდებლად მარტივად შეძლებთ საბურავის შეცვლა. დაგველოდეთ ყოველ პარასკევს თვალი გვადეონის თეგეტა მოტორსის Facebook-ისა და YouTube-ის გვერდებზე. გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.